მოგესალმებით, გავაგაცნობთ დღევანდელი სხდომის დღის წესრიგს. დღეს გვაქვს სამი საკითხი. პირველი საკითხი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ ჩემპიონთა, მაგრამ ეს აქ ჩემპიონთა ლიგა წერია და მამაზე ვთქვათ. ხო, ჩემპიონთა ლიგის 2018-21 წლების საფეხბურთო მატჩის ფეხბურთის 2020 წლის ევროპის ჩემპიონატის და ამ ტურნირის შესარჩევი ეტაპის, მათ შორის საქართველოს ნაკრების შესარჩევი თამაშების 2018-22 წლების საფეხბურთო მატჩების ტრანსლაციის ექსკლუზიური უფლება ლიცენზიის შესყიდვაზე მსჯელობა და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. მეორე საკითხი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი ნიუსრუმის კომპიუტერული ტექნიკის აღჭურვის მიზნით საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ ლიცენზიისა და კომპიუტერების შეძენა შესყიდვის განხორციელება, მსჯელობა და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. მესამე საკითხი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის სატელევიზიო აპარატურის უსატყიდლოდ საკუთრებაში გადმოცემის შესახებ მსჯელობა. მეოთხე მიმდინარე საკითხია, თუ რაიმე საკითხი წარმოიჩა შეგვიძლია დავაყენოთ. ბატონმა ბატონ თხოვა რომ რაღაც ხوار შევცვალოთ თანმიმდევრობა და დავუწყოთ მესამე საკითხით და მე ტექნიკური საკითხი ასევე ერთი თავიდან ერთი შეკითხვა მაქვს, ვინაიდან ამ ისევ დახურულ ტენდერებზე გვაქვს ლაპარაკი ჩემპიონთა ლიგა, UEFA-ს გულისხმობდა ჩემპიონთა ლიგას, თქვენთან ალბათ ციფრებზეც უნდა ვისაუბროთ და ამიტომ რამდენად შეგვიძლია ღიათად ვისაუბროთ, მაგრამ ტენდერში უნდა მივიღოთ მონაწილეობა და ალბათ უმჯობესია ღიათ, იმიტომ რომ ტენდერში თუ უნდა მივიღებთ მონაწილეობა, საფეხო ხო არ გაუჟღერებთ ჩვენი კონკურენტებს. ამიტომ ბოლო საკითხად მე ციფრები მინდა უბრალოდ გაჩვენო და შევაფასოთ. არა, გამოვთავთ ტელევიზორს, უბრალოდ კამერას და თხოვთ დაინტერესებულ მხარეებს დოქტორს მოუწოდოთ. ეს ყველაფერი მე რა თქმა უნდა გამჭვირვალეთ ყველაფერი იქნება წარმოდგენილი, ასახული და გამოქვეყნებული უბრალოდ ამ მომენტისთვის ახლა უბრალოდ. კარგით, მაშინ დავიწყოთ მესამე საკითხით საზოგადოებრივი მაუწყებლის სატელევიზიო აპარატურის უსასყიდლოდ საკუთრებაში გადმოცემის შესახებ მსჯელობა. აქ არის რამდენიმე საკითხი, მანამ თქვენ აღწერთ არის ამ საკითხის, აქ არის სამართლებრივი საკითხზე რომ მიმსჯელოთ, ხო, ან რა გადაწყვეტილება გვჭირდება, საერთოდ ეს ჩვენი კომპეტენცია და უფლებამოსილება არის თუ არა ამ საკითხთან დაკავშირებით. მსჯელობით ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხზე მსჯელობთ და მართლაც მნიშვნელოვანი საკითხია. ყველას ვიცით ეს და მიმსჯელოთ, მაგრამ პროცედურულად ვაკითხავთ, ამას კეჭი უნდა უყაროთ, რაიმეს ამიტომზე რეაგირებით ყოველდღე კი ბატონო. კარგით, მაშინ მოდით დავუწყოთ, თხოვთ. კი. ხო, ბატონი ნოდარი ასრულებს მომავალეობას გენერალური დირექტორის ბატონი ვასილი შეუძლებაში გახლავთ და წარმოგვიდგენს მოგესალმებით, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ამ შემთხვევაში მოვალეობის შემსრულებლის სახელი ვცხოვრობ, თემაც ასე ვთქვათ ფინანსურ-იურიდიული შინაარსის უფრო არის და ამიტომაც ისედაც ახლო არის ჩვენს მიმართულებასთან. ანუ აქ საკითხი ზოგადად არის წარმოდგენილი გამომდინარე იქიდან, რომ რაღაც მოცემულობები არის დასაზუსტებელი, რის გარეშეც საკითხის გამოტანა კონკრეტული ფორმით იყო შეუძლებელი. ნუ აქ იგულისხმება პირველ რიგში ღირებულება იმ შესაძლო გადმოსაცემი აღჭურვილობის, ვინაიდან ჩუქებელმა მხარემ ასე ვთქვათ გამოთქვა სურვილი რომ გადმოეცა უსასყიდლოდ ეს აპარატურა, რა თქმა უნდა მივესალმებით ამ სურვილს და კეთილგანწყობას ასე ვთქვათ, მაგრამ იურიდიული პროცედურები და ამ საკითხის ოფიციალურად გატარება ასე ვთქვათ მოიცავს ძალიან ბევრი საკითხის დაზუსტებას და ვინაიდან არ არის დაზუსტებული ეს საკითხები, მათ შორის გადმოსაცემი აპარატურის ღირებულება, რა შემთხვევაში ასევე ოფიციალურად შეიძლება გახდეს სამეურვეო საბჭოს ჩართულობა აუცილებელი, ან თუ ეს 1%-ს ბიუჯეტის 1%-ს არ ემატება, ამ შემთხვევაში უკვე უშუალოდ თქვენი პრეროგატივაა ამ გარიგებაზე თანხმობის მოცემა და ვინაიდან ეს ციფრი ჩვენთვის ჯერჯერობით არ არის ცნობილი ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო, იმიტომ რომ მეორე მხარისგან არ არის ოფიციალური, ასე ვთქვათ, სუფთა საბუღალტრო ინფორმაცია მოწოდებული, რა ღირებულების არის ეს აღჭურვილობა შესაბამისად ჩვენ
არ გვაქვს თუნდაც ვარაუდის საფუძველი, რომ თქვათ ეს აღემატება თუ არა ბიუჯეტის 1%-ს დაახლოებით 400.000 ლარს. და კიდევ ერთხელ გავამეორებ, ეს არის მიზეზი იმისა, თუ რატო არის ეს საკითხი წარმოდგენილი ასე ზოგადად მსჯელობის დონეზე და არა გადაწყვეტილების მიღების დონეზე. მაგრამ აქ ჩემი აზრით არის ორი საკითხი უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან და ეს არის ორივე კანონის მოთხოვნა არის. ერთი საკითხი არის წმინდა ტექნიკური საკითხი, ანუ იმისთვის რომ მივახტიოთ რამდენად ლეგიტიმური მიზანია, შემდეგ არის რამდენად ეს საშუალება ამ მიზანს მიაღწევს, შემდეგ არის ხო არ არსებობდა რაიმე სხვა კიდევ უფრო ეფექტური საშუალებები ამ მიზნის მისაღწევად. ამ სამივე კომპონენტზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ლეგიტიმური მიზანია, იმიტომ რომ არ აქვს ვთქვათ განათება და გვექნება განათება. საშუალება ის რომ განათება გვექნება ამას მიაღწევს და სხვა უფრო ეფექტური არის და ამ უნდა შევისყიდოთ, ანუ ვიქირავთ თუ გვაჩუქებენ, გვაჩუქებენ. ამ თვალსაზრისით პრობლემას მე ვერ ვხედავ, მაგრამ პრობლემა დგას ხო არ არის კიდე სხვა რაიმე ნორმა, მოთხოვნა, პრინციპი, რომელიც წინააღმდეგობაში შეიძლება მოვიდეს აი ამ გარიგებასთან, როგორც წმინდა ტექნიკურ და ეკონომიკურ საკითხთან. კანონში ესეთი პრინციპი არის, ეს გახლავთ პოლიტიკური და ეკონომიკური ზეგავლენისგან დამოუკიდებლობის თემა და შესაბამისად ჩვენი სამსჯელოც სწორედ ეს არის, ხო არ არის ეს გარიგება ისეთი, რომელიც მათ შეიძლება გამოიწვიოს ამ პოლიტიკური, ან ეკონომიკური ზეგავლენა მოახდინოს. თუ ეს არ ახდენს ეს გარიგება და ვერ ხედავთ ჩვენ ამ რისკებს და ამ საფრთხეებს, შესაბამისად ჩვენ უნდა მაშინ უფრო ეფექტური რამე არ არსებობს. ხა გაცუქნის მადლობის მეტი რა უნდა იყოს. თუ ჩვენ ვთქვათ საბჭო დაინახა რომ შეიძლება იყოს არ ვიცი, აი ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ კენჭი ვყაროთ, ელენე, თუ როგორ არის ეს სამართლებრივი საკითხი და წმინდა ტექნიკური შეიძლება დავსვათ, მაგრამ ეს ანუ მოუხაზოთ ეს მოუხაზოთ, ანუ რასთან დაკავშირებით უმსჯელოთ, ხო? მე ახლა მაგალითად ამ თემასთან ყველამ გამოთქვით თქვენი მოსაზრება, როგორ არის და შესაბამისად არ ვიცი ხა ეს ფორმალურად, იმიტომ რომ კანონი ჩვენ გვავალდებულებს მათ შორის რომ ასე იგი ის დავიცვათ მაუწყებელი აი ამ ზეგავლენებისგან თუ შეიძლება რომ ეს იყოს, ხო? ანუ და დააფიქსირებს ალბათ თავის პოზიციას ჩვენ მეურვე როგორ თulis ამ საკითხს. შესაბამისად ამის მიხედვით მე ვიმოქმედებთ, იმიტომ რომ დანარჩენი ეს ტექნიკური საკითხი, აზრიც კი არა აქვს ამ საკითხის და 1% აღემატება თუ არ აღემატება, შეიძლება აღემატებოდეს, არ აღემატებოდეს, ამას ახლა იქ ჩამონათვალი იქნება, რა თქმა უნდა და ის გადმოგვეცემა იმ ჩამონათვალის მიხედვით, ახლა იქ რა უნდა ვთქვათ, ჩვენ ვერაფერსაც ვერ ვიცი. ანუ ზუსტად მიზანი ეს არის, რომ 1% შეკითხვები იყო ძალიან და ის რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის გამჭვირვალე ორგანიზაცია, მათო სიტყვით ხო არ არის ქმედებითაც არის, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ამაზე დისკუსია მათ შორის საბჭოს წევრების აზრის მოსმენა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია, უმნიშვნელოვანესი, თორე ის 1% შეიძლება საერთოდ არ იყოს და დაუშვათ ორგანიზაციამ გააფორმოს რაღაცა ტიპის ხელშეკრულება, მაგრამ მგონია რომ უფრო სწორია რომ ამაზე ვიმსჯელოთ, ღიად და არაფერი არ არის რაღაც. ვფიქრობ დასამალი და შეგვიძლია შემდეგ უკვე ანუ შეიძლება რაღაცა ტიპის გადაწყვეტილებაზე თუ მენეჯმენტის მისაღები იქნება, მენეჯმენტი მიიღებს, თუ ბორდის მისაღები იქნება, უკვე ბორდი მიიღებს. შეიძლება რამდენიმე შეკითხვა. თქვენ ბრძანეთ რომ ფასი არ ვიცით, მაგრამ რა აპარატურაზეა დაახლოებით საუბარი, ეს ერთი შეკითხვა და რამდენად გჭირდება ეს აპარატურა და მეორე შეკითხვა არის ჩვენ რაღაცა 300.000 გადასახდელი ჰქონდა გაშვეული ტენდერის შედეგად. ეს 300.000 მაინც გადასახდელია თუ არ არის გადასახდელი? მოგახსენებთ, ანუ პირველ კითხვაზე კი ჩამონათვალი ვიცით, მაგრამ ეს ღირებულებაზე მოქმედებს დროის ფაქტორი, ასე შემთხვევით ცვეთას გულისხმობ და ანუ თავის დროზე რამდენად არის ნაყიდი და შეიძლება თავის დროზე ნაყიდი ნუ რა ტიპი ახლა მე მგონი თეონა უფრო ზუსტად ვიპასუხებ, ზუსტი ჩამონათვალი არსებობს და მეორე კითხვა იყო ტენდერის თემა, ვინაიდან გამოიკვეთა ახალი რეალობა, ასე ვთქვათ, ეს ჩუქების რეალობა და რაღაც არამიზნობრივად რომ გამოხსნათ თუ ეს საკითხი ვინაიდან ზადყოფილი იყო ამ საკითხის მიღების ეს ტენდერი პროცედურები შევწყვიტეთ და ანუ ამ თანხას აღარ ვიხდით. მოკეთ იგივე ტექნიკა და თანხა რაც ტენდერში გქონდა გამოცხადებული. თანხა გადასახდელია. გადასახდელი. აპარატური ჩამონათვალი ზუსტად ის არის. უკაცრავად ფიქრობ, რა გავიგე, არის თუ არ არის, ხო? არ არის.
და რა მდგომარეობაში მარინას კითხებს ვიცით რა მდგომარეობაში ეს აპარატურა ხო რამდენად გამოგვადგება ხომარჯობია ჩვენ დავამტკიცეთ ტექნიკური აღჭურვის გეგმა ხომარჯობია ახალი ვიყიდოთ იმიტომ რომ ახალს მოყვება თავისი გარანტია რამდენიმე წელი და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ხო გასათვალისწინებელია რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია მაგრამ ანუ ამ ეტაპზე არის ძირითადი ნაწილი არის განათება კონკრეტულად ის 22 ხელსაწყო რომელსაც ჩვენ ტენდერი გვქონდება გამოცხადებული ის და ის დამატებით გარე გადაღებისთვის საჭირო აპარატურა განათების ხელსაწყოები მდგომარეობას რაც შეეხება ანუ ის რაც რითიც ტენდერში უნდა შემოსულიყო რა თქმა უნდა ის არის კარგ მდგომარეობაში იმიტომ რომ ამით უნდა 9 თვე ჩვენ გავგანათებინა რომელ წელს არის შეძენილი არ ვიცით მაგრამ ერთადერთი რაც აქვს განათებას შესაძლებელი ეს არის ნათურები ანუ ეს ხარჯვადი მასალა არის და ყოველთვის შესაძლებელი იქნება ახალი რომ ვიყიდოთ მაინც. სულ გქონდა ხოლმე ჩვენ ბიუჯეტში ნათურები ასე რომ ფილტრების და იმიტომ რომ ეს ხარჯვადი მასალა თვითონ ხელსაწყოები ამ ეტაპზე ანუ გარანტია სავარაუდოდ არ აქვს არ ვიცით დოკუმენტაცია ანუ ეს პროცესი არ ვიცით რომელ წელს არის შეძენილი ეს კომპანია ბერნულად ანახებდა რომელიც ეს აპარატურას გასუქცემენ არ ვიცით რა თქმა უნდა თუ რომელიმე აპარატურა რაც შემოვა ხო ჩვენ უნდა ვნახოთ და ჩავიბაროთ თუ რამეს შევხედავთ რომ ეს არ გამოგვადგება რამდენიმე თვეში ის შეგვიძლია რომ ანუ არც ჩავიბაროთ არც დავიწეროთ მაგრამ ძირითადად იქ რა ხელსაწყოებიც არის ყველა არის მუშა მდგომარეობაში რომელსაც ესე ყოველდღიურად სხვადასხვა გადაცემებსა და გარე გადაღებაზე იყენებენ აქ ისიც შეგვიძლია დავამატოთ რომ ტენდერში რითაც შემოვიდა იქ რა თქმა უნდა მოთხოვნილი იყო რომ ამ აპარატურას უნდა ემუშავა და ეს 9 თვის განმავლობაში ხარვეზები არ უნდა ყოფილიყო წინააღმდეგ შემთხვევაში არის შესაბამისი ისინი ჩადებული ხელშეკრულებაში რომ თუ ის ვერ გაგვიწევს იმ მომსახურებას შესაბამისი ჯარიმები და სანქციებიც გათვალისწინებული არის ამ აპარატურის მუშაობის ვადა დაახლოებით 7 წელი როგორც სხვა ტექნიკური შესაძლებლობების სავარაუდო ეს შეიძლება უფრო დიდხანს როგორ თუ ხშირად ჩამოვსუნდა გადავიდან რა თქმა უნდა ეს ვადა მცირდა რომელიც სტუდიაში კიდევ ის კიდევ უფრო დიდხანს ძლევს და არის რამდენიმე ხელსაწყო მაგალითად ისეთი რომელიც ახალი თაობაა და იქნება ალბათ 1-2 წლის შეძენილი რაც ჩვენ ეს აპარატურა საკიდევ ტენდერში რომელსაც ვამზადებთ ხო გადაიარაღების ეს აპარატურა იქიდო ანუ საკიდელს დიდი ნაწილი გამოაკლდება გარე გადაღებისთვის დიდი ნაწილი გამოაკლდება და ერთი სტუდიის შესავსები განათება ჩვენ დავზოგავთ იმ თანხას რომელიც შეიძლება სხვა შემთხვევაში უნდა გადაგვეხადა ხო? კი, უნდა გადაგვეხადა, იმიტომ რომ საკიდლად ეს აპარატურა ხო არ არის კიდე რამე ტექნიკური საკითხი. ნაყიდი ახალი იქნება. მაგრამ ხული უნდა გადაიხადო და ამ შემთხვევაში არის თანხა რაც გამოთავისუფლდება სხვა კამერას დავამატოთ და იქნება არგუმენტებს ვსაუბრობთ აქ ორი არგუმენტები გავნიშნოთ ერთმანეთისგან ხო ორი არგუმენტები პირველი ეხება მის ტექნიკურ მდგომარეობას და ეკონომიკურ საკითხს მეორე ეხება უკვე იმ სოციალურ ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ ზეწოლას და ჩვენს ფუნქციას რომ ეს ზეწოლა არ მოხდეს ახლა ეს უნდა გავნიშნოთ ის რომ თქვათ ეს აპარატურას ჩვენ ქირავდით იმიტომ რომ აღმობექრა ეს პრობლემა რაც ჰქონდა საზოგადოებრივ მაუწყებლობას იმიტომ რომ განათება აქ ნაყიდი არის 1974 წელს ცოტა არის ნაყიდი 2004 წელს და შესაბამისად ამის პრობლემა არსებობს ის ამის ქირავნობით ეს მიზანი მიიღწეოდა ეხლა ეს უნდა გვექირავა თუ არ უნდა გვექირავა ეს სხვა საკითხი არის მერე მოდის ეს კითხვა რა კი ბატონო ანუ მერე რა ჯობია ვიქირავოთ თუ დრო ვიყიდოთ თუ დროებით ჩვენი გამოვიყენოთ და მერე ვიყიდოთ თუ ეხლა ეს საკითხიც აღარ დგას სამივეზე ეფექტური გამოდის თუ ჩვენ ამას გადმოგცემენ უფასოდ ხო თუ არაფერი ხარჯი არ გექნება ეხლა თუ ესე არის ხო მაშინ უკვე იწყება ის საკითხი რომ რამდენად შეიძლება ამ გადმოცემამ ჩვენ დაგვაყენოს ისეთ მდგომარეობაში თემა ზუსტად ეგ არის ხო ეგ არის რომ ჩვენ ან ეკონომიკური ხო ან ეკონომიკური ან პოლიტიკური პრობლემა შეგვიქმნას აი ამ საკითხთან დაკავშირებით იქნებ თქვენი მოსაზრება გითხრათ მე თითოეულმა წევრმა თავისი მოსაზრება თქვას და საბოლოო ჯამში მივიღებთ შეჯერდებით რაღაც გადაწყვეტილებას თქო არის ამ პოზიციაზე ხო ჩვენი პოზიცია ღიად დაფიქსირდა რომ მზად ვართ და გამოვთქვათ მზადყოფნას ამ საჩუქრის
მიღებას და მე ვფიქრობ ეს გამოხატავს ჩვენს პოზიციასაც, რომ რაიმე ზეგავლენას და ამ ხრივ რაიმე ესეთ ნეგატიურს მოლოდინი და ან ეხლა გამოვა ჩვენ თავზე უნდა ვილაპარაკოთ და შაბათს გენერალურმა დირექტორმა მოამბეში გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება და მოუწოდა კიდე სხვა ასე ვთქვათ ორგანიზაციებს თუ კერძო პირებს რომ თუ ვინმეს ასე ვთქვათ უტრირება რომ გავაკეთო ამ ისე რამის ჩუქება უნდა მზად ვართ რომ ორგანიზაცია მიიღოს იმიტომ რომ არგუმენტი ერთ-ერთი იყო რომ მანამდეც მიუღია ორგანიზაციას გარკვეული ტიპის საჩუქრები და ახლა რადგან არის ესეთ მდგომარეობაში და ყოველი რაღაც ტექნიკური ნაწილი სავალალო მდგომარეობაშია მზად არის რომ სხვისგანაც მიიღოს ეს საჩუქარი და ვერანაირ აბსოლუტურად გავლენის მოხდენის მცდელობასაც კი ამაში ვერ ხედავს ანუ ეს საჯაროდ ითქვა მოამბეში ორშაბათ ახალ საეთერო დროს იყო გასული ანუ პოზიცია არის ასეთი და კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანია მოვისმინოთ მე მგონი თქვენი აზრით იმიტომ რომ თუ შეიძლება ხვალ და ისევ აი ძალიან ღიად რომ ვთქვათ ჩვენთან ეს ბევრი შეკითხვა დაგროვდა ისევ მიეცა რაღაც ესეთი სახე რომ ჩვენ რაღაცას მალავ და ჩუმად ვიღაც რაღაც ტექნიკა აი ეს რომ გამოვრიცხოთ ღიად ვისაუბროთ ყველანაირ ჩვენ დამოკიდებულებაზე და მე თუ გადაწყვეტილება ისეთი რომ 1%-ს აღარ აღემატება უკვე გენერალურმა დირექტორმა დააფიქსირა თავის პოზიცია და გააფორმებს ხელშეკრულებას თუ აღმოჩნდა რომ აღემატება თქვენი მისაღებია ეს გადაწყვეტილება და ამიტომ ეს ფორსირება ამ საკითხის იყო გამოწვეული მხოლოდ ერთი მიზეზით რომ ამაზე მედია აი აქ არიან წარმომადგენლები ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენს გვისვავს შეკითხვებს და აი ამ შეკითხვებზე რომ ღიად გვესაუბრო აი მოტივი მხოლოდ ეს არის კარგით მაშინ მოდი ესე ვთქვათ ყველამ თითოეულმა ჩვენთაგანმა გამოვთქვათ ამასთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია და მოვყვეთ მაშინ საიდან არინ აიწევს ხელს აი მოგა დაიწყო იქნებ შენ და წამოვყვეთ და თუ გინდათ განსხვავებული პოზიციიდან დავიწყოთ თუ არ ვიცი როგორ ძინება ყველა პოზიცია დავაყვედამ და ვთქვათ ჩვენი მოსაზრება დაიწყე შენ და მე ჩამოვედი ჩემთვის ყველაფერი ნათელია უბრალოდ მე ვფიქრობ რომ შეიძლება ამოიძ გავიცი უბრალოდ გასოფირო აღმოჩნდა იგივე აპარატურაზე იყო საუბარი რომელზეც ტენდერი იყო გამოცხადებული ანუ ტენდერის გამოცხადება დაგვანახა ეს საჭიროება იყო რომ არის რა კითხვებს ვავენ თუ ესე იყო მე ისე იყო საიდან მოაბამა ხოლმე და უბრალოდ თანმიმდევრულად ესეთი მომენტი იყო ის საჭიროება მაუწყებლის რომ მას ჭირდებოდა განათლება ეს გამოჩნდა ინტერნეტი და მე გადაწყვიტა ადამიანებმა გადაწყვიტეს რომ ეს მოდი ამაში ფული გეხავაკეთოთ არამე გვაჭუქოთ და ეხლა მე ვერ ხედავ ვერაფერს ერთადერთი მომენტი არის რომ რამდენად ინტეგრირდება ეს ჩვენი აპარატურა რა ნაწილია ის ამ შემთხვევაში შეგვეშველება რა უნდა სხვა ერთი მომენტია ფულს რო იხდიდა რაღაცას შეადარებდა როცა ადამიანი რაღაცას ჩუქნის სტუდიურ ნაწილს რაც შეეხება ის გამოგონებელი ხელსაწყოები რომელიც ჩვენ არსებული ირა მიაწოდი რა მოიწევს არის მეორე სტუდიურ ნაწილს რაც შეეხება ხელსაწყოებს ეს არის დამოუკიდებელი ხელსაწყოები რომელიც ჩვენ განათებასთან არ ინტეგრირდება და სხვაობა არის ანუ ჩვენ აქამდე ვიყავით კონკრეტულად რომ ვისაუბროთ თბილშუქზე ეს არის ცივი შუქი ანუ არც გვჭირდება რომ ამასთან ინტეგრაცია მოხდეს ეს არის დამოუკიდებელი სტრუქტურა საერთოდ და არ ჭირდება. რაც შეეხება გარე გადაღებას, თითქმის იგივე ტიპის აპარატურით მუშაობთ, როგორც ჩვენ გვაქვს ერთი კონკრეტული ხელსაწყო ერთი ცალი და ეხლა გვექნება ალბათ სამი. გარე გადაღებასთან არანაირი პრობლემა არ გვაქვს. სტუდიური არის დამოუკიდებელი და ეწყობა ამ 22 ხელსაწყოთ ისე რომ არ ჭირდება ინტეგრაცია. C სტუდიაში არის ამ შემთხვევაში საერთოდ. მადლობა თეო, რაც შეეხება იმ ნაწილს გავლენა და ჩუქება მეც იგივე ადრესა ვარ. თუ ვინმე რამეს ვაჩუქებს ყოველგვარი პირობების გარეშე, იმიტომ იყო რაღაც მომენტები მანამდე სადაც პირობებთან იყო დაკავშირებული, ყოველგვარი პირობების გარეშე მე თანახმოვარ რომ მაუწყებლა მიიღოს ნებისმიერი საჩუქრება. დიდა. მინჩეს ეს არის თემა რომელზეც საფრთხე განაც სერიოზული დისკუსიებია, შეურობებია, რაღაც ბატონო. არის ის.
თემა აქტუალური არის, ძალიან დიდი დისკუსიები მიდის ამ თემასთან დაკავშირებით, უნდა მივიღოთ თუ არ უნდა მივიღოთ, მართლა ძალიან დამაფიქრებელი ალბათ თვითონ ჩემგანმა ყველაფერი უნდა დავწონოთ. ახლა მეც ძალიან ბევრს ვფიქრობ, რამდენად და მიიღოს. ერთის ხო ტექნიკურად ბუნებრივია, ძალიან მისაღებია, იმიტომ რომ ამით ტელევიზია ძალიან ძლიერდება, მოხდება რაღაც გარკვეული თანხების ეკონომია, დაზოგვა, რომელიც მოხმარდება. ეს არის ძალიან კარგი. ალბათ ჩემთვის მნიშვნელოვანი იქნება და არა მარტო ჩემთვის ჩუქების ხელშეკრულებაში იქ რამდენადაც რა იქნება ჩაწერილი ბუნებრივია, იქ არანაირი შემდგომი ვალდებულებები არ ჩაიწერება, ხო? მე სამართლებრივი ნაწილი ვარ არის, მეორე მორალური საკმაოდ ისეთი, ხო? ყოფილი პრემიერ-მინისტრის ოჯახის წევრი, რამდენად იქნება. მე ვფიქრობ, რომ ზემოქმედების მოხდენა ეხლა შეუძლია თუ მოინდომებს და თუ ამის საშუალებას მივცემ და შესაძლებლობას და ამიტომ არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ალბათ მივიღოთ. რა ვიცი, მე ასეთ გადაწყვეტილებას მივიღებ, ალბათ დაუჭერ ხარს, იმიტომ რომ ერთი ვარიანტია, არის რისკების არ უნდა გავიცეთ, არის ბუნებრივია გარკვეული რისკი დგას, მაგრამ საჩუქრის გარეშედაც შეიძლება გაუჩნდეთ სურვილი და გარკვეული ზეწოლის მსვლელობა იყოს. ხო, საჩუქრის გარეშეც. ამიტომ ეს ბუნებაში ეს საფრთხე რომ არსებობს, ამას ბუნებრივია უფლება აქვს რომ საფრთხე მიარსებოს. მაგრამ პრაქტიკულად მე როგორ განხორციელდება, რა თქმა უნდა, ჩვენსა და ჩვენს მენეჯმენტზეა დამოკიდებული. აქედან გამომდინარე, მე როგორ დაუჭერ ხარს, რომ მივიღოთ საჩუქარი, მაგრამ ჩუქების ხელშეკრულებაც მაინტერესებს. შეიძლება ძალიან მოკლედ ჩუქების ხელშეკრულებაში რაიმე დამატებითი ვალდებულება არ იქნება. მე ამ ეტაპზე შემიძლია დავფიქსირო, რომ ჩუქების ხელშეკრულება გაფორმებული არ არის, ნოდარებობა ახსენა, რომ მთელი რიგი დეტალები არის დასაზუსტებელი, გასარკვევი არის ღირებულება, ზუსტად ჩამონათვალი ტექნიკური საკითხები, ამ ეტაპზე ხელშეკრულება ნამდვილად გაფორმებული არ არის და არც გაცვლა არ მომხდარა პროექტის დონეზეც კი ჯერჯერობით მხარეთა შორის ხელშეკრულების და ჩუქების ხელშეკრულება არ ითვალისწინებს ამ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან რაიმე ყოველ შემთხვევაში პროექტი ესე გვესახება რომ არ ითვალისწინებს რაიმე ვალდებულებებს ჩვენი მნიშვნელოვანი იქნება ტექნიკური მდგომარეობა როგორი აქ ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ მივიღოთ საჩუქრა და ამ დროს მართლობაში რაღაც ჩაწერილი ვალდებულებები ტექნიკური მდგომარეობაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა ტექნიკური დავალება რომელიც მომზადდა იჯარის ტენდერისთვის, იჯარის უფლებით ამ კონების გადმოცემისთვის ითვალისწინებდა მთელ რიგ ტექნიკურ პარამეტრებს, გამოშვების წლებს და ასე შემდეგ. მდგომარეობას აპარატურის, იმიტომ რომ საკმაოდ ხანგრძლივი იყო დროებითი სარგებლობის პერიოდი, ამიტომ ეს მოთხოვნები თავდაპირველად იყო დაფიქსირებული, რომ მაუწყებელი საჭიროებს მაღალი ხარისხის თანამედროვე აპარატურას და ეს აპარატურა ასეთივე მოძველებული არ უნდა ყოფილიყო და ვთქვათ ამორტიზებული დაძველებული, როგორიც ამჟამად გააჩნია საზოგადოებრივ მაუწყებელს. და ერთი შეკითხვა აქვს, მე რამდენადაც ვიცი, ოღონდ დამიზუსტეთ ელემენტი შეიძლება ჩვენ NDI-ს გამბახო რაღაც ჩუქების ხელშეკრულებით ტექნიკური, ანუ ეს პრაქტიკა იყო ხო ჩვენთან და ადრეც იყო ხო რაღაც კიდე Deutsche Welle სხვადასხვა კომპანიას გვაქვს სხვადასხვა ორი წლის მანძილზე ეს არის Deutsche Welle, ეს არის NDI არის ბოლო რაც შემიძლია გითხრათ ეს იყო 2016 წლის დასაწყისში თუ არ მეშლებოდ, როდესაც მეორე არხისთვის ტექნიკური ინფრასტრუქტურა განაცხადა. საკმაოდ დიდი ჩამონათვალია მაშინაც აპარატურა გამოგვეცა საჩუქრად. კარგით. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ აპარატურის ღირებულებას მნიშვნელობა არ აქვს იმისთვის, რომ გადავწყვეტოთ ვინ მიიღებს გადაწყვეტილებას. ეს არის ჩუქება, ერთი ბოთლი რომ ვაჩუქონ ან ერთი მიკროფონი, მაინც როდესაც პოლიტიკური სენსიტიური საკითხია ბოთლმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რაც არ უნდა ღირდეს. მე ესე მგონია. იმიტომ რომ ეს არ არის ღირებულების და 1% მეტი თუ ნაკლები, ეგ არ არის ამ შემთხვევაში არსებითი საკითხი. მეორე რაც მინდა ვთქვა, არის ის, რომ მარტო პოლიტიკური გავლენების საკითხი არ არის
ის რაც ესე იგი ამ ჩუქებას ეხება. მე ძალიან მადლობელი ვარ ბატონი ბერასი და სტუდიის რომ ეს შემოთავაზება მივიღეთ, იმიტომ რომ ამ შემოთავაზებამ გარკვეულწილად გვიხსნა სხვა ბრალდებებისგან, რომელიც ბოლო დროს მოდის საზოგადოებიდან. როდესაც ბატონი ვასილ მაღლაფერიძე მოვიდა დირექტორად, პირველი რაზედაც მან ელაპარაკა, იყო ის, რომ ეს ტელევიზია თავის დროზე კარმუშკა იყო სხვადასხვა პოლიტიკური ძალებისთვის. ბოლო დროს რაც ჩემთან მოდის საზოგადოებისგან გამოდიოდა გამოხმაურებები, იყო ის, რომ გაჩნდა საშიშროება, რომ ეს ტელევიზია გადაქცეული იყო კარმუშკად სხვა დაჯგუფებებისთვის, რაც რეპუტაციულად ჩვენი ტელევიზიისთვის ძალიან დიდი დარტყმა იქნებოდა. როდესაც ჩვენ როდესაც ეს ნაბიჯი გადაიდგა და ჩვენ ესე იგი ჩუქნიან ეს ამ საშიშროებას და ამ ეჭვებს, მე მგონი აქარწლებს იმას, რომ ესე იგი საბიუჯეტო სახსრებით ამ ტელევიზიის მეშვეობით ვიღაცა რაღაცა ხეებს ნახავს პირიქით. ჩვენ ვიღებთ საჩუქარს, ჩვენ აქეთ გვეხმარებიან და არა აქედან საზრდოობენ რაღაცა მატერიალური სახსრებით. რაც შეეხება პოლიტიკურ გავლენას, ამ შემთხვევაში მე ვერ ხედავდით საშიშროებად, ესე იგი პირდაპირ უნდა ვთქვათ, ბატონ ბიძინა არის საქართველოში ყველაზე გავლენიანი ადამიანი და მას სულ სჭირდება რაღაცა უცი რაღაცის ჩუქება იმისთვის, რომ მისი სიტყვას ჰქონდეს წონა ამ საზოგადოებაში. აქვს ნაჩუქარი მილიონები უნივერსიტეტებისთვის, თეატრებისთვის, სხვადასხვა ორგანიზაციებისთვის და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი უფრო ამტკიცებს სამოქალაქო საზოგადოების და საზოგადოების დამოუკიდებლობას ქვეყანაში. მე ესე მგონი ფილანთროპია საერთოდ ეს არის, რომ ეს ძლიერდება და მატერიალურად რო ძლიერდება უფრო დამოუკიდებელი ხდება. მეც მივესალმებოდი, რომ ყველას ვისაც საშუალება აქვს გვაჩუქონ რაც შეიძლება, რაც მეც გვაჩუქებენ, მით უფრო დამოუკიდებლები ვიქნებით. მადლობა უნდა უთხრათ მჩუქებელს, იმიტომ რომ უმადურობა როდესაც ჩუქნიან და მადლობას არ ეუბნები. გავლენების თვალსაზრისით მივესალმებოდი ბატონი ბერას კონცერტის სამადლობელოდ პირველ არხზე კონცერტიც ან რაღაცანაირად ესე ვთქვათ მადლობის გადახდას იმისთვის თუ რაც ესე იგი დაგვაძოგვინეს ფული და შეგვაძენინეს ის რაც მართლა გჭირდება, მივიღეთ ის რაც მართლა გჭირდება. ამ თვალსაზრისით მე ვერ ხედავ პრობლემებს და მე მივესალმები იმას, რომ ეს საჩუქრად გამოგვეცემა და არა ფული უნდა ვიხადოთ იქით ამის გამოყენებაში. მადლობა. მოგესალმებით, მოკლედ რა ვფიქსირებ ჩემას. თავისთავად ამ საჩუქარზე უარის თქმა იქნება ორი რაღაცა აღიარება, ეს რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მატერიალურად და ტექნიკურად არის ძალიან გამართული და პრობლემა არ გააჩნია, რაც ყოველია, ანუ არ გჭირდება საჩუქარი და მეორე მხრივ იქნება იმისი მინიშნება, რომ ჩვენ ვართ აქ ის ადამიანები შეფრებული, რომელიც რაღაც ნებისმიერ საჩუქარზე ღირებულებას მნიშვნელობა არ გააჩნია, შეიძლება ვიღაცის გავლენის ქვეშ მოვიქცეთ. არანაირი რაც ვალდებულებები არ გაგვაჩნია, ერთადერთი ვალდებულება ისიც ეს ჩვენი გადასაწყვეტია საერთოდ პიროვნულად ვეტყვით თუ არა მას მადლობას. ისინი მადლობასაც არ ითხოვენ რამენთაც მე ვიცი. ასე რომ ცალსახად მხარი უნდა დაუჭიროთ ჩვენ ამ ძალიან კარგ ინიციატივას, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელს გააძლიერებს და პირიქით შემიძლია უთხრანების მე მოქალაქეს, რომელსაც საშუალება აქვს რაღაცა აჩუქოს საზოგადოებრივ მაუწყებელს, ან არა მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელს, ზოგადად ქვეყნების ისე საქართველოში თითქმის არ არსებობს და ეს არის ერთ-ერთი კიდევ ძალიან კარგი მაგალითი სხვებისთვის, რომ რაც შეუძლიათ აჩუქონ, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის გაძლიერება თავად საზოგადოების გაძლიერებას ემსახურება. მოგესალმებით, პრინციპში ჩემი საქმე კოლეგებმა თქვეს,
მე ძალიან მარტივად ვუდგები ამ საკითხს, საუბრობთ იმაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო არის საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. ეს არის მენეჯერულად სწორი გადაწყვეტილება იქნება აბსოლუტურად, იმიტომ რომ ჩვენ ვზოგავთ ფულს, რომელიც გვიჭირს. აი ახლა ბატონი ნოდარი და კოლეგები მართავენ მოლაპარაკებებს კრედიტთან დაკავშირებით, რომელზედაც სამეურვეო საბჭომ თანხმობა მისცა მენეჯმენტს და ნებისმიერი დაზოგილი თანხა ნიშნავს ამ თანხის იმ პრობლემების დასაძლევად მიმართვას, რაც ძალიან ბევრი გვაქვს ჯერ კიდევ ამ ტელევიზიაში. ანუ ამ თვალსაზრისით უბრალოდ განსახილველი საკითხიც არ არის ჩემთვის. რასაკვირველია, მე დაუჭერ ხავს. რა შეიძლება გავლენას? მართალი გითხრათ, მეცნიერება ამაზე, რომ 24 ერთეული გასანათებელი ტექნიკით თუ ვიღაცამ შეძლო ის, რომ ჩვენ რასაც გვინდა იმას გაგვაკეთებინებს, მაშინ ავდგეთ აქედან წავიდეთ ამ წუთში ყველანი რა. ეს ცოტა შეურაცხყოფილიც არის, მართალი რომ გითხრათ. მე ასე ამას არ ვუყურებ. აქედან გამომდინარე, შეიძლება ძალიან ბევრი ვილაპარაკო და უამრავი მაგალითი მოვიტანო და დაუცველი შვილებო რა. მოდის აქ, ვარ მიდის აქედან რა. იყო შემთხვევები, როდესაც წასულა და გამქრალა ამ ტელევიზიიდან ბევრი რამე რაღაცა არ მახსოვს, რომ ამ ხელაწილკივილი ატეხილიყოს ამასთან დაკავშირებით. შემოდის ჩვენთან ჩვენთვის საჭირო, მე თეორიას საექსპერტო დასკვნის მჯერა, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ კარგი სპეციალისტი არის და რახან ამბობს, რომ ეს არის კარგი ხარისხის აპარატურა, რომელიც შეასრულებს იმ ამოცანას, რაც ჩვენ გვჭირდება. Rasაკვირველია, მე ამას დავუჭერ ხარს. შეასრულებს ჩვენი ამოცანა და რა არის გავლენის ქვეშ. რაღაც ძალიან გულდასაწყვეტია, როდესაც ვისმენ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელსა და მით უმეტეს საზოგადოებრივ მაუწყებელსა და სხვა ორგანიზაციებს შორის განსხვავებას ვერ ხედავენ კოლეგები. ანუ თეატრი, მუზეუმი, უნივერსიტეტის დაფინანსება, ან რა ვიცი მე, რაგბის დაფინანსება, ფეხბურთის გუნდის ერთია და საზოგადოებრივ მაუწყებლის დაფინანსება მეორეა. არ ვლაპარაკობ კომერციულ ტელევიზიებზე, კი ბატონო, კერძო ტელევიზია სხვა რამეა. გარდა ამისა, საზოგადოებრივ მაუწყებელს მკაფიოდ აქვს გაწერილი ვალდებულებები კანონით. და კანონის ერთ-ერთი უმთავრესი, ასე ვთქვათ, მოთხოვნაა, რომ იყოს პოლიტიკური, კომერციული, ეკონომიკური, რა ვიცი, ნებისმიერი სხვა გავლენისგან თავისუფალი. არა მარტო სხვა გავლენისგან თავისუფალი, არა მარტო თავისუფალი გავლენისგან, არამედ ეჭვიც არ უნდა შეიქმნას საზოგადოებაში, რომ ეს გავლენა არსებობს. კი, ვეთანხმები კოლეგებს, რომ გავლენა ისედაც შეიძლება იყოს, ისიც ზუსტად ვიცი, რომ ჩუქების ხელშეკრულებაში არანაირი პირობა არ იქნება ჩადებული, მაგრამ საზოგადოებაში შეიქმნება სერიოზული ეჭვი იმისა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის კომერციული და პოლიტიკური გავლენის ქვეშ. თიკომ თქვა, რომ ადრეც მიუღია საზოგადოებრივ მაუწყებელს ასეთი საჩუქრები, კი, მიუღია, რაც ცუდია და ამიტომაც არის შელახული რეპუტაცია საზოგადოებრივი მაუწყებლის. ამიტომაც არის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი როგორც ადრე, ასევე დღესაც აღიქმება პროსახელისუფლებო ტელევიზია. ერთია, როდესაც ზოგადი მოსაზრება არსებობს და ახლა მოსაზრებები მრავალნაირია და ვერავინ ვერ აუგზავნებს ვერავის მისი მოსაზრების ქონას და მეორეა, როდესაც ამ მოსაზრებას უჩნდება საფუძველი, გადმოცემული საჩუქარის სახით. ასე იყო ზუსტად იგივე ვალების ჩამოწერა, რომელიც წლების განმავლობაში იყო სახელმწიფო ვალების და მსგავსი რაღაცები ყოველთვის ურტყამდა საზოგადოებრივ მაუწყებლის რეპუტაციას ზუსტად იმისა, რომ ის არ იყო ნეიტრალური და არ იყო თავისუფალი სხვადასხვა გავლენებისგან, მათ შორის პოლიტიკური გავლენისა. ასე რომ მე წინააღმდეგი ვარ და კიდე იმის პარალელის გავლება იმასთან, რომ Deutsche Welle და NDI-მ თურმე რაღაც აპარატურა არა, ხო, შენზე ხო არ ვამბობ, თიკო. პარალელის გავლება ვფიქრობ არასწორია, იმიტომ რომ ფონდია
და კერძო პირია. არც იმას არ მივესალმები, რაც გენერალურმა დირექტორმა განაცხადა მოამბეში, რომ ნებისმიერმა ორგანიზაციამ და ნებისმიერმა პირმა რომ გადმოგვცეს, მოუწოდა უბრალოდ. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვინ გადმოგვცემს, მაგრამ როდესაც პოლიტიკურად სენსიტიური ვითარებაა, როგორც მარინამ თქვა, და ეს ყველაფერი უნდა განვიხილოთ კონტექსტში, არა დღეს და გუშინ მომხდარი მოვლენების მიხედვით, არამედ ბოლო მაგალითად 9 წლის ან 1 წლის განმავლობაში მიმდინარე მოვლენების კონტექსტში, საზოგადოებრივ მაუწყებელში, მაგალითად, ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან სერიოზული დარტყმა საზოგადოებრივ მაუწყებლის რეპუტაციისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საზოგადოებრივ მაუწყებელს სამწუხაროდ არ ქონია არასდროს ნეიტრალური ტელევიზიის რეპუტაცია და ეს კიდევ უფრო დააზარალებს საზოგადოებრივ მაუწყებლის რეპუტაციას. მით უმეტეს, რომ ამ ნაბიჯით საზოგადოებრივი მაუწყებელი მისთვის კანონით განსაზღვრულ მოთხოვნებს აყენებს ეჭვის ქვეშ. ჩემ პოზიციას მოგახსენებთ, ეს მასშტაბური საკითხია, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ვალდებულება ბურგის ის არის, რომ მიიღოს ისეთი გადაწყვეტილებები, ან შექმნას ისეთი ინსტიტუციური გარემო, რომელიც ხელშეუშლის და არ მისცემს შესაძლებლობას რომელიმე სუბიექტს მოახდინოს ან პოლიტიკური, ან ეკონომიკური, ან სხვა რამე ზეგავლენა, რომელიც საზოგადოებრივ სიკეთესთან არ იქნება დაკავშირებული და იქნება თვითნებობაზე დამოკიდებული და პიროვნულ ან კერძო ინტერესზე დამოკიდებული. ეხლა მე აქ გავნიშნავ რამდენიმე საკითხს, ესე იგი, რას ნიშნავს პოლიტიკური, ანუ რას ეხება საერთოდ ზოგადად ეს პოლიტიკური გავლენა. ეს პოლიტიკური გავლენა ეხება ჩვენს მიერ შექმნილ პროდუქციას, ინფორმაციას, მომსახურებას თუ ასე შემდეგ. ანუ ეს ეხება რას? შინაარსი ჩვენი პროდუქციის იქნება რომელიმე ინტერესი სასარგებლოდ, რომელიმე ინტერესი საზიანოდ. არ დაიცავს ობიექტურობის, მიუკერძოებლობის და ასე შემდეგ იმ სტანდარტებს, რომელიც ჩვენ გვევალება კანონით. ანუ ამას ნიშნავს ეს, ხო? სხვა შემთხვევაში სხვანაირად აბა რა გავლენა უნდა მოახდინოს. ყველაფერი დადის საბოლოო ჯამში შინაარსზე ჩვენი გადაცემების, პროდუქტების, სხვადასხვა სატელევიზიო, რადიო, ინტერნეტის თუ ასე შემდეგ. ეხლა აქ უნდა ვთქვათ ესეთი რაღაც. ამ გადმოცემის შესაბამისად, მარტო ეს გადაცემა განაპირობებს იმ შინაარსის ჩარევას თუ შესაძლებელია გადმოუცემლადაც მოხდეს ჩარევა. აქ აღინიშნა უკვე და ვიტყვი თუ გადმოუცემლადაც შეიძლება მილიონი მაგალითია ამისი. სკანდალები BBC-ში, სკანდალები RTL-ზე, მილიონი არ არსებობს საზოგადოებრივი მაუწყებელი დედამიწაზე, სადაც ეს თემა არ იყოს აქტუალური ესეთი ფორმით თუ ისეთი ფორმით იქაც, სადაც ამის გადაცემას არ აქვს. ეხლა მეორე, გვაქვს თუ არა ჩვენ მაგალითი, როდესაც არსებობს თუ არა ესეთი საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც დონაციების პრინციპზე არის აგებული. არსებობს ეგეთი საზოგადოებრივი მაუწყებელი, ეს არის ამერიკაში PBS-ი, გასაგებია რომ ის იმ კლასიკური ფორმით არ არის, რომელიც ჩვენ ვართ, აი თუნდაც ეხლა ხო ტრამპმა ჰქონდა გაკეთებული დონაციები PBS-ზე, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია. რითი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ PBS-მა ტრამპი არ გააკრიტიკა. გააკრიტიკა კი არა, კრიტიკის ქარცეცხლში გაატარა, გარწმუნებთ იმ სტანდარტების დაცვით, რა თქმა უნდა, რაც მისი ეთიკური სტანდარტები და ჟურნალისტური სტანდარტები. ამიტომაც პირდაპირ კორელაცია ჩუქებასა და შინაარსობრივ ნაწილს შორის არ არსებობს. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ შესაძლებელია აბსოლუტურად ყოველგვარი ჩუქების და გამჭვირვალე პროცესის გარეშეც მოხდეს ეს. რა არის ახლა იმისთვის, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ, რითი ვართ დასულები იმისგან, რომ ეს არ მოხდეს. ანუ მთავარი ინტერესი ეს არის. ჩვენ უნდა შევხედოთ, რა იცავს საზოგადოებრივ მაუწყებელს იმისგან, რომ ესეთი გავლენა არ მოხდეს, თორე ხელისუფლება იქნება თუ სხვა რომელიმე ჯგუფი სოციალური, სხვადასხვა გავლენა, მათ შორის საერთაშორისო ხარ თუ ფონდზე ვიღაცას გაეღიმა და რატო რა ფონდებს არ შეიძლება რომ ფონდებს თავიანთი დღის წესრიგი? ანუ შეიძლება ლეგიტიმური არის თუ არალეგიტიმურია, თავისი დღის წესრიგი შეიძლება ფონდებს, ხო? ასე რომ იქაც შესაძლებელია თავისუფლად საუბარი.
ეს დამცავის საშუალებები არის ორი, რაც არსებობს საზოგადოებრივ მაუწყებელში. პირველი, ეს გახლავთ სტანდარტები ჟურნალისტური, რომელიც აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს და შესაბამისად ნებისმიერი თქვენი თანამშრომელი, რომელიც ქმნის შინაარსს, ვალდებულია დაიცვას ეს სტანდარტები, ეს არის ობიექტურობის, მიუკერძოებლობის და ასე შემდეგ. ეს არის ვალდებულება და მენეჯმენტი ვალდებულია გააკეთოს ამის მონიტორინგი და იმიტომ რომ ხარვეზი შეიძლება ყოველთვის მოხდეს, მაგრამ ამას არ გქონდეს ინსტიტუციური და სისტემური ხასიათი. შესაბამისად ეს არის ინსტიტუციური ნაწილი. როგორი დავალებები კეთდება, როგორ კეთდება სიუჟეტები და ასე შემდეგ. და გქონდეს ეს მონიტორინგის სისტემა. მეორე რაც იცავს მაუწყებელს ესეთი ზეგავლენების გას, ეს არის ისეთი ინსტიტუციური ფორმა, რაც ჩვენ გვაქვს ეს ინსტიტუციური ფორმა, ეს არის ის დავების ინსტიტუციონალიზაცია, როდესაც ნებისმიერ პიროვნებას შეუძლია მიმართოს მაუწყებელს ნებისმიერ სიუჟეტთან, გადაცემასთან, ფორმასთან დაკავშირებით, იცავს თუ არა ის სტანდარტებს და შესაბამისად ხომ არ არღვევს იმ სტანდარტებს, რაც არის დადგენილი ჩვენი სტანდარტების მიერ, მათ შორის მარეგულირებელი კომისიის და მათ შორის კანონის შესაბამისად. ამიტომ ნებისმიერ საზოგადოების წევრს, მათ შორის აქ მყოფ ჟურნალისტები იქნებიან, NGO საზოგადოება იქნება, სხვა რომელიმე საზოგადოება შეუძლია დააყენოს საკითხი და რა თქმა უნდა ჩვენი ვალდებულებაც არის მათ შორის, რომ თუ ეს იქნება მივიღოთ ზომები იმისთვის, რომ ამოვხრათ ჯერ ერთი და საკადრისი პასუხი გავცეთ. ეს იქნება თანამშრომლის დათხოვნა სამსახურიდან, ეს იქნება სხვა რაიმე ზომა, რაც კანონის ფარგლებშია იმ ზომების მიხედვით. ეხლა აქ გაგება საკითხი, რადგან მე აი ამ კონტექსტს შეიძლება არგუმენტი აი ამ გავლენა მოხდება თუ არ მოხდება ამის არ არის, მაგრამ მე ვაყენებ საკითხს, რომ ჩვენი სტანდარტები გადასახედია, მე ეგრე მგონია და მოუწოდებ მენეჯმენტს, რომ შეიქმნას სპეციალური ჯგუფი, რომელიც გადახედავს იმ სტანდარტებს, რაც ჩვენ გვაქვს და ავამუშავებთ ამ ინსტიტუტს კიდევ უფრო მყაფიოდ და გავაგებინებთ, რაც მთავარია საზოგადოებას, რომ ესეთი ინსტიტუტი არსებობს. შესაბამისად, ნებისმიერ აი იმ ხალხს, ვინც ჩვენ გვაკრიტიკებს, რომ იცით რა, ეხლა საჩუქარს რომ მიიღებთ, თქვენ შინაარსს შექმნით, ესე საბოლოო ჯამში ყვავდა ისეთ შინაარსს შექმნით, რომელიც იქნება რომელიმე კერძო ინტერესის გამტარებელი. ხო, მოგიწოდებთ, რომ თუ თქვენ დაინახავთ ესეთ კონკრეტულ შინაარსს და ასეთ ინტერესის გატარებას, მომართოთ იმ ინსტიტუციურ მექანიზმს, იმ სტანდარტების მეშვეობით და გამოიყენოთ ეს ინსტიტუციური მექანიზმი, რათა ყველამ ერთად დავიცვათ საზოგადოებრივი მაუწყებელი, იმიტომ ეს ვალდებულება, მაგრამ ჩვენი ვალდებულება არ არის, ხო? სიფხიზლე საზოგადოებრივი ეს ნებისმიერი კაი ქვეყნის მოქალაქის ვალდებულებაა. აი მე ესე მგონია და ამიტომ ისედაც გადასახედი იყო, ჩვენ საუბრობდით ერთხელ 2015 წლის ბორდის გადაწყვეტილებაც იყო ბიუჯეტის მიღების დროს, რომ ეს უნდა შემდგარიყო ეს ჯგუფი, სამწუხაროდ მოხდა მაშინ ისე წავიდა მენეჯმენტი და ვეღარ მოესწრო ამის გაკეთება, მაგრამ თვლი რომ ეს უნდა გაკეთდეს სასწრაფოდ და გთხოვთ რომ ამასთან დაკავშირებით უმოკლეს ვადაში იქნებ შევექმნათ ეს ჯგუფი და გავაკეთოთ. ამიტომაც მე მგონია რომ როდესაც საუბარი არის ამაზე, აი ჩვენ აი მექანიზმებზე უნდა უფრო ვილაპარაკოთ ვიდრე ვიღაც სურვილებზე, სურვილები გაწმენდეთ რომ შეიძლება ყველას ჰქონდეს, მათ შორის ჰქონდეთ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, რომ თავიანთი დღის წესრიგი გაატარონ, მათ შორის ჰქონდეთ კულტურულ ორგანიზაციებსაც, მათ შორის ეკონომიკურ ორგანიზაციებსაც, მათ შორის პოლიტიკურ ორგანიზაციებსაც, სხვადასხვა პარტიას, მათ შორის კერძო პირებსაც. ამისგან დაცული არავინ არ არის. ჩვენ მთავარია შევქმნათ ისეთი ინსტიტუციური გამორემო და წესები იცოდნენ ჩვენმა თანამშრომლებმა, რომ იმ სტანდარტის დარღვევა არ შეიძლება. აი ეს არის ჩემი არგუმენტი. რაც შეეხება მიღებას, მე ვთვლი რომ ეს არის წმინდა ტექნიკური საკითხი. არ გვაჩუქებდა ბერად და ვიყიდით, იტყოდნენ აი გვაჩუქებს, რატო გვაჩუქა? საერთოდ ესე იგი ჩვენ ხო ვერ შევძლებთ ისე რომ აუკრძალოთ ადამიანებს, იყვნენ მოქალაქეები თავისი სრული უფლებებით. ხო, როგორ ახლა არ შექმნას ეკონომიკური ორგანიზაცია, რომელიც ეკონომიკურ საქმიანობას გააკეთებს. არ მიიღოს ტენდერში მონაწილეობა ახლა. აქ ხო პიროვნულ დამოკიდებულებაზე მე შეიძლება საერთოდ არ ვიცნობ, საერთოდ არ მომწონს, მაგრამ მე როგორ აუგზავნო, ჩავწეროთ, ვიცი რა. ტენდერში არ მიიღოს მონაწილეობა ამ ადამიანებმა, იმიტომ რომ ჩვენ არ მოგწონან ეს ადამიანები, თუ ის კანონს იცავს და რა თქმა უნდა, ეჭვის არ უნდა იყოს, უნდა იყოს გამჭვირვალე და უნდა იყოს ეს ყველაფერი. აი ეს არის ჩემი არგუმენტი, კანონთან შესაბამისობა. თუ ვინმე ჩვენ მოგვაწვდის ისეთ ინფორმაციას
ფაქტებს, რომელიც თქვათ ეწინააღმდეგება კანონის ქმედებას, დიდი არცერთ სათანადო ორგანოები იმათ გამოსაძიებელია ახლა და აი ეს არის. ასე რომ რა თქმა უნდა მე უშვებ, იმიტომ რეალისტი ვარ და უშვებ რომ მცდელობა ყოველთვის იქნება სხვადასხვა ჯგუფებიდან აქ ზეგავლენის მოხდენაზე, არ ჭირდება მაგას არ ჩუქება და არც არ ჩუქება. თუ ვიღაცას უნდა გააკეთებს რა, ისე ჩუმად გააკეთეს, საერთოდ არ გახდეს ამას ალაპარაკო. ეს მცდელობებს ეს არის გამჭვირვალე პროცესი, პირიქით. ეს არ არის ჩუმად ვიღაცამ გაჩუქა და რაღაცა გითხრა რომ ეს გამიკეთებო. ეს არის გამჭვირვალე პროცესი, შესაბამისად მივესალმე და მოუწოდებ მეც, მოუწოდებ ყველას, ვისაც შეუძლია, თუ დაეხმარებიან საზოგადოებრივ მაუწყებელს, კარგი იქნება ჩვენთვის. რა თქმა უნდა, ისევ იმ ვალდებულებების ფარგლებში და იმ კანონის ფარგლებში, სადაც არანაირი კერძო, ეკონომიკური და პოლიტიკური ინტერესია, მათი არ იქნება განთავარებული. სულხანიანი ამბობს რომ მიაჩნია რომ მოხდება ეს ზეგავლენა რო შევაჯამოთ ამ კანონის მუხლებია კი ბატონო კი კანონის მუხლებია ის წაიკეთე გამოგზავნა ადამიანმა ხო მე წავიკითხავ თუ არა რატო კაცო მე რა დავმაღალ ამ არა კი ბატონო სულხანი ხარიცი ხო არის სათვალე მათის ვედავხობენ რა იმედი გავარჩა იმის ესე იგი 5 პუნქტი აქვს. პირველი მიმაჩნია რომ საზოგადოებრივმა მაუწყებლებმა უარი უნდა თქვას ჩუქების ფორმით ქონების მიღებაზე. მეორე ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიზინა იმანიშვილის კომპანიისგან საჩუქრად გადმოცემული ქონების მიღება ეწინააღმდეგება მაუწყებლის შესახებ საქართველოს კანონს, კანონის მეორე მუხლის H პუნქტს ასევე მე-15 მუხლს და მე-16 მუხლის აქვეპუნქტს, რადგანაც საჩუქრის მიღების შემდეგ შესაძლოა მაუწყებელი მოექცეს პოლიტიკური ან კომერციული გავლენის ქვეშ. ეს მუხლები ეხება ხო, შესაძლოა ეს მაუწყებლობის შესახებ კანონის მიზანს წარმოადგენს არა მარტო იდენტიფიცირებული პოლიტიკური და ან კომერციული გავლენის აღკვეთა, არამედ ასეთი გავლენის პრევენცია. კი ბატონო, მივიჩნევთ, რომ ესეც მართებია. მიმაჩნია, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრის ოჯახის წევრის მიერ საჩუქრად გადმოცემული ქონების მიღმა დააზარალებს მაუწყებლის იმიჯს და კითხვებს გააჩენს საზოგადოებრივი მაუწყებლის მიუკერძოებასთან დაკავშირებით. მე-5 საზოგადოებრივი მაუწყებლის საბჭოს მიერ საკითხებს ჯელობამდე გენერალური დირექტორის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ მაუწყებლის მიღებელი მიიღებს საჩუქრად წარმოადგენს სამეურვეო საბჭოს უპატივისცემლობას და ფაქტის წინაშე დაყენებას. ხა ამაზე ვერ გავაკეთებ კომენტარს. ელენე, ხო ამ საკითხად მე ჩემი მოსაზრება ვთქვი, ვფიქრობ, რომ არსებობს საკმარისი ინსტიტუტები იმისთვის და ინსტრუმენტები შექმნილი შიგნით ნებისმიერმა წევრმა არ დაუშვას გარკვეული ზეწოლის მოხდენა ჩვენი საზოგადოების ნებისმიერმა წევრმა. ასე რომ ვხედავ ამ იმას განმარტავ დამატებით მითითებული იყო რამდენიმე პუნქტი მაუწყებლობის შესახებ კანონის. პირველი ეს არის მეორე მუხლის შესაბამისი ქვეპუნქტი, რომელიც განმარტავს რას ნიშნავს საზოგადოებრივი მაუწყებლობა. მე-15 მუხლი ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის სამართლებრივ სტატუსს განმარტავს, აქ მითითებულია ასევე მე-16 მუხლის ქვეპუნქტი, სადაც საუბარი არის რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ვალდებულია უზრუნველყოს პროგრამების არედაქციო და მოუკიდებლობა, სამართლიანობა, მიუკერძოება, სახელისუფლება, პოლიტიკური, რელიგიური და კომერციული გავლენისგან თავისუფლება. ამავე პუნქტებზე იყო საუბარი, ქეთიმაც ისაუბრა და თქვენც ისაუბრეთ გიგი ამ ზუსტად ამ ქვეპუნქტზე, თუმცა მივაქცევ საბჭოს ყურადღებას იმაზე, რომ თავად სულხანი წერს, რომ შესაძლოა ამ გარიგების გაფორმებით მაუწყებელი მოექცეს გავლენის ქვეშ. ანუ გარიგების გაფორმებით აპრიორი არ საზოგადოებრივი მაუწყებელი კანონს, აქ საუბარია შესაძლო გავლენებზე და შესაძლო რისკებზე, თუმცა არც ერთი გარიგების პრევენციაზე, კი ბატონო, ახსენებ პრევენციას. თუმცა აქ ალბათ შეიძლება იმაზეც ვილაპარაკოთ, რომ ნებისმიერ სხვა ტიპის გარიგებას შეიძლება მოყვეს ზუსტად ასეთივე რისკი, აქ უკვე მეორე კომპონენტი ჩნდება, რაზეც ფაქტიურად გიგიმ უკვე თავმჯდომარემ ისაუბრა. სამართლებრივად არის უпростоრად კანონი ასევე ითვალისწინებს შესაძლებლობებს და ამისთვის მექანიზმები არის. მოხდეს მონიტორინგი და კონტროლი, ხო არ მოექცა, ხო არ არის დარღვეული.
რაც არამხოლოდ ამ კონკრეტული გარიგების გაფორმებას უნდა მოყვეს და მოყვება თუ არა, არამედ ზოგადად უნდა ხდებოდეს იმ სტანდარტების დაცვა. განგრძობითად და იმ სტანდარტების მიხედვით ფუნქციონირებს თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებელი, მუშაობს თუ არა მისი თანამშრომლები, მუშაობენ თუ არა მისი ჟურნალისტები და ასე შემდეგ. ანუ ითვალისწინებს კანონმდებლობაც, არის ქცევის კოდექსი, არის საზოგადოებრივი მაუწყებლის ქცევის კოდექსი, არის სამეურვეო საბჭოს მთელი რიგი შესაძლებლობები ინფორმაციის გამოთხოვის და სხვა, რომლის მეშვეობითაც ხდება მიმდინარე მონიტორინგიც და განხორციელდება ეს მონიტორინგი შემდგომში და თუ ესეთი ფაქტი იქნება გამოვლენილი, ამაზე შესაძლებელია გათვალისწინებულია კანონმდებლობით რეაგირების ზომებიც. აქედან გამომდინარე, კონკრეტულად ამ გარიგების დადებით პირდაპირ არ ხდება კანონის დარღვევა, არც მაუწყებლობის შესახებ კანონი არ ითვალისწინებს რაიმე ამგრძელავ ნორმას ამ თვალსაზრისით, საუბარი არის ჩვეულებრივად მეწარმე სუბიექტზე, მე მესმის ის, რაზეც ისაუბრა კეთილმა ამ შემთხვევაში ზოგად კონტექსტზე და ვითარებაზე და მოცემულობაზე, მაგრამ მე კონკრეტულად სამართლებრივ ასპექტებზე ვსაუბრობ ამჟამად საკითხის, ეს არის მეწარმე სუბიექტი, კანონმდებლობა არ ითვალისწინებს ამგრძელავ ნორმას ამ შემთხვევაში, ასევე ვახსენებ სამოქალაქო კანონმდებლობას, იმიტომ რომ სამოქალაქო კანონმდებლობის ჭრილში გავალთ თუ ჩვენ გავაფორმებთ ჩუქების ხელშეკრულებას, არც იქ არის რაიმე პირდაპირი ამგრძელავი ან სხვა ტიპის შემზღუდველი ნორმები, ხოლო თუ ჩვენ უბრუნდებით მე-16 მუხლის და იმ ზედა პუნქტების თემას, აქ თავად სულხანსაც აქვს საუბარი აი ამ პუნქტების შესაძლო დარღვევაზე და შესაძლო რისკებზე ამ მოთხოვნების, ამ სტანდარტების დარღვევისა, რასაც უკვე აღნიშნე, რომ არის შესაბამისი რეგულაციები, მექანიზმები ამის მონიტორინგის და ამ დარღვევებზე რეაგირების. აი ეს შეიძლება ერთი კითხვა მაქვს. რამდენიმე თვის წინ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა უარი თქვა პეტეს ჩუქნიდა ჩინეთის სახელმწიფო გახსნა. ხო. თქვა იმ მოტივით უარი და თქვა რომ ამიერკავკასიის ქვეყნებს ჩუქნიდა და სომხეთმა მიიღო ეს საჩუქარი, იმიტომ რომ ჩინეთის სახელმწიფოს მოთხოვნა იყო ეს გადაეცა ეს პეტესი ჯერ ხელისუფლებისთვის და მერე ხელისუფლებას მთავრობას ეჩუქებინა საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. აბა რა არსებითი განსხვავება გიპასუხებთ რომ მე ვესწრებოდი ამ შეხვედრას, უბრალოდ აქ უნდა ვთქვათ რომ ჩინეთის მთავრობა ჩუქნიდა პეტეს ჩინეთის მთავრობას და არა საზოგადოებრივ მაუწყებელს. თუ კიდევ უფრო ღმერთშევართ ამ საკითხში, საქართველოს მთავრობას ჩინეთის მთავრობისთვის საზოგადოებრივი მაუწყებლის არსი ცოტა გაურკვეველია, ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ჩვენ დამოუკიდებლობაზე და იმ იურიდიულ რეგულაციებზე რომელიც გვაქვს, თუმცა მათ ქვეყანაშიც CCTV, ასე ვთქვათ, ჩინური საზოგადოებრივი მაუწყებელი არ არსებობს, არის state სახელმწიფო ტელევიზია. ამიტომ საუბარი იყო იმის, რომ ჩინეთის მთავრობა შეეძლო საჩუქრად გადაეცა საქართველოს მთავრობისთვის პეტესი, რომელსაც შემდეგ საზოგადოებრივი მაუწყებელი გამოიყენებდა. თუ ეხლა ამის პარალელის გავლება მე მგონი კეთი აბსოლუტურად სხვადასხვა რამე. მე მახსოვს რომ მე ვფიქრობ ეს ლაპარაკი და რა გამოიყენებდა. გამოიყენებდა იმას და ის მე აჩუქებდა საზოგადოებრივ მაუწყებელს, ესე მახსოვს. რამიშნო არა პირველ რიგში აქ იყო ორ მთავრობას შორის მოლაპარაკების საკითხი, რომელშიც ჩვენ დეტალებშიც კი არ წავედით. იმიტომ დეტალებში ეჭვზე არ აქ იყო პირდაპირ სახელმწიფო ჩუქნის სახელმწიფოს და ცხადია რომ მათი აზრი იყო ესეთ რომ სახელმწიფო მე აჩუქებს სახელმწიფო ტელევიზიას, მათი გაგება რომ სახელმწიფო ტელევიზია საზოგადოებრივი ორი ცალ-ცალკე substanția tu rog organismia, ეს ცოტა რთულად გასაგებია. ამიტომ ამის კონცეპტუალ თუმცა ძალიან კარგი მაგალითია, მაგალითად პრევენციისთვის და ეს საკითხი არც გამოსულა არსად, არც გაგვიჟღერები არსად, იმიტომ რომ ჩავთვალეთ რომ ძირშივე იყო არასწორი. იმიტომ რომ გარკვეულწილად პრევენცია უნდა მომხდარიყო და ამის პრევენცია არ არის. ამის პრევენციის არ ზოგადად პრევენციაზე მე მგონი ძალიან ბევრმა ისაუბრა და ეხლა თუ გინდათ ისე უკან დავუბრუნდეთ, მაგრამ ორი მაგალითი არის აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული, იმიტომ რომ ის იყო სახელმწიფო ეხმარებოდა სახელმწიფოს
და უბრალოდ გამიჯნა იყოს სუბიექტებს, რომ ჩვენ არ ვართ სახელმწიფო ტელევიზია. ცხადია, ჩვენი ვალდებულებები გვაქვს პარლამენტთან და ეს მთელი კანონის რიგ, ამაზე ძალიან დიდი ხანი ვისაუბრეთ და მაგალითი იყო, მაგალითად სომხეთმა მიიღო ესეთი ტიპის აპარატურა, იქაც კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა და ეს ჩვენ უნდა ვიყოთ ამით ძალიან ამაყები, რომ ჩვენ აბსოლუტურად განსხვავებული მოდელი გვაქვს საზოგადოებრივ მაუწყებლის და სომხეთის საზოგადოებრივ მაუწყებელსაც თავისი რეგულაციები აქვს და თავისი კანონმდებლო ბაზა, რომელიც ჩვენთან ანალოგური არ არის, აბსოლუტურად განსხვავებულია. ჩვენ გვაქვს ეს, რომ ვთქვათ, ეხლა ძირშივე ძალიან თვით გვემაშინო გადავალთ, რომ ჩვენი საზოგადოებრივი მაუწყებელი რეგიონში აბსოლუტურად განსხვავდება, როგორც საკანონმდებლო მოდელი, ასევე ნებისმიერი, ნებისმიერ დეტალში შეგვიძლია ჩავიდეთ თუ გვინდა. შეიძლება დავამატო, უბრალოდ აქ საუბარი იყო, რომ იგივე ტექნიკაზე ტემპერი იყო, რომ გამოცხადებული იყო და ეს მართლა ძალიან ბევრი კითხვები იყო და წელა არასასიამოვნო იყო რეალურად ახლა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ხა რა შეიძლება ჩუქებასთან დაკავშირებით მეც რა ბუნებრივია რაღაც ძალიან ბევრი ვიფიქრე და მაინტერესებდა და მინდოდა რაღაც სწორი გადაწყვეტილება მივიღო. აბა გაიხსენეთ თქვენი ეს ოჯახი მაინც ცნობილი არის. მარინა მაგნიშნა, რომ ფილანთროპიულ საქმიანობას ეწევა და თქვენ გაიხსენეთ საპატრულო პოლიცია ამ ადამიანის, ამ ოჯახის მიერ არის ეს რეფორმა თავიდან ბოლომდე დაფინანსებული და რეალურად ახლა იმ რათა უნდა მოვედაო მე პირადად იმ ხელისუფლებას ერთი ფაქტი არის, რომ მართლა ძალიან კარგი რეფორმა ჩატარდა, მივიღეთ მართლა ძალიან კარგი და საკმაოდ სუპერ თანამედროვე ტიპის საპატრულო პოლიცია და შესაბამისად არანაირი პოლიტიკური ზეწოლა და გავლენების შემდეგ იმ ადამიანს ამ თავის ჩატარებულ რეფორმაზე ამ ადამიანის ფინანსური მხარდაჭერი ჩატარდა არ უქონია გავლენა აქედან გამომდინარე აი რა ვიცი მე სულ ვფიქრობ და ძალიან ბევრი რაღაცები მახსენდება ხო ძალიან ბევრი მარინა მაგნიშნა უამრავი უნივერსიტეტები ეს ოჯახი ცნობილია და არ გამკვირვებია რომ გააკეთა მე ის უფრო გამკვირდა ტენდერში რომ მიიღო მონაწილეობა და თქვა თანხის ეს უფრო გამკვირდა და ის უფრო ჩემთვის ბუნებრივია ის უფრო არ იყო მისაღები ეს უფრო მისაღებია როდესაც ჩუქნის ბუნებრივია აქ და გავლენის მოხდენა თუნდა მე დარწმუნებული ვარ რომ ისედაც მოახდენს გავლენას და ისედაც თუნდა შეიძლება და მცდელობა თუნდა ისედაც ეკნება სულ გავლენა აი მე კი დავამთავრო კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მილიონები იდებოდა და მილიარდები იდებოდა 2003 წლიდან მოყოლებული 2012 წლამდე და ძალიან სახელმწიფო მოხელების ხელფა იცით რა არის მე ამას კი ხომ გეუბნებით მე ვაფიცირებ ჩემ პოზიციას ის რომ ვერამ ტენდერში მონაწილეობა მიიღო ჩემთვის ძალიან ცუდი მოსაცმენი იყო და ძალიან არ მისიამოვნე მაგრამ ის რომ ადამიანი ჯუქის ძალიან კარგია და არ მიგვეს იმიტომ რომ ამ ოჯახს ძალიან ბევრი მსგავსი რაღაცები აქვს და უფრო ბევრად მეტი აქვს გაკეთებული. კი, დავასრულე. აი ეს არის. მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ძალიან მკაფიოდ. ჩვენ ახლა ვის ტვინში დაიბადება რომ მოდი ახლა გავლენა მოვახდინო, ამაზე კონტროლს ვერ გავაკეთებ. ჩვენ რა კონტროლით შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის რა ინსტიტუციური მექანიზმი შეგვიძლია არსებობს. მაუწყებელში რომ ამ კონტროლის პრევენცია გავაკეთოთ და ამისთვის ყველაფერი არსებობს. არის სტანდარტი არის ინსტიტუტი, სადაც შეიძლება დავები განიხილოს და ყველას აქვს, მათ შორის აი ამ დამსწრე ორგანიზაციებს შემოვიდნენ საჩივრით და განიხილებოდეს ეს არ განვიხილებს ჩვენ აი თქვენ არ გახსოვთ ახალ წევრებს მაგრამ აი მე გოგა კეთის და მარინას გონდა საკითხი სადაც შემოტანილი იყო საკითხი და განხილული იყო ეს თემა იმ სტანდარტების შესაბამისად ანუ ეს მექანიზმი ჩვენ გვაქვს ის რაც ჩვენზე არის დამოკიდებული როგორ შეგვიძლია პრევენცია გავუკეთოთ ჩვენი ვალდებულება რა ინსტიტუციურ მოწყობას გავაკეთებთ მაუწყებლის აი ამ ზაგავლენისგან ვიყოთ დაცულები თორე ისევ არ არსებობს მაუწყებელი სადაც რაღაცნაირად გაჭმოჭმულად მაინც არ არის ზეგავლენა რა არსებობს ეს არსებობს აი ეს მაძლევს შესაძლებლობა და კეთილი უნდა ვინებო ჩვენს და ბურდის წევრებმა თითეულმა ჩვენთაგანმა თუ ჩვენთან მოვა ის სიგნალი რომ რაღაცა არის დაგვეთ ჩვენი კუთხითაც ვიმოქმედოთ და მივუთითოთ კიდევაც იმ ადამიანებს ვისაც აწუხებთ აქ საკითხები ხო რომ გამოიყენონ ის მექანიზმები ახლა მეც ვერ გავაკეთებთ ჩვენ ვერაფერს კარგით მადლობა მაშინ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე შემდეგი საკითხი გახლავთ ეს ფეხბურთის
ევროპის ჩემპიონატთან და კი ბატონო, თუნდება კი ბატონო. რადგანის თემა ცოტა კონფიდენციალურ დეტალებს შეიცავს. კი, რა თქმა უნდა. მე მაინტერესებს თუ მიიღებთ შემოთავაზებას რომელიმე პოლიტიკური პარტიისგან, რომ მიიღოთ მისგან რაიმე საჩუქარი. თქვენ ვთქვით, რომ ნებისმიერი ორგანიზაციისგან და ნებისმიერი უწყებთან მზადხართ, რომ კანონის კანონის აქვს ჩვენ შეზღუდვები ამ თვალსაზრისით ადმინისტრაციული ორგანო პოლიტიკური პარტია პირდაპირ მითითებულია 66-ე პრიმა მუხტ შეგახსენებით. მაგრამ მზად ვართ რომ ნებისმიერი მსოფლმხედველობის მქონე ადამიანისგან რომელიც არ წარმოადგენს. მაგალითად ყოფილი მთავრობის წევრებისგან რომელიც ახლა არ არის. კი ბატონო, რა პრობლემა არის? თუ ის არის კერძო ადამიანი, მე არ მივიღებ არა. იმიტომ რომ მე ვიცი რომ ჩვენ გვაქვს მექანიზმები როგორ დავიცვათ პოლიტიკური ზეწოლისგან თავი და ეხლა თუ ის დამნაშავე არ არის და გადმოგცემთ ჩვენ და იცი და თუ ეს კანონის დამნაშავე არის თუ არა დამნაშავე, ესეც სასამართლომ უნდა გაარკვიოს. თუ ეს კანონი ჩვენ გვაძლევს იმის შესაძლებლობას რომ გარიგების ამ ტიპის გარიგებაში შევიდეთ. თუ ჩვენ ამ ტიპის გარიგებაში შევალთ, ჩვენ არანაირ გარანტიას არ ვაძლევთ რაიმეს ან არანაირ ვალდებულებას არ ვიღებთ, ვერც მივიღებთ, იმიტომ რომ სხვა ვალდებულებები გვაქვს. მექანიზმიც გვაქვს და რატო არ უნდა მივიღოთ ეხლა? რატო უნდა დავხარჯო ის ზედმეტი თანხა იმაში, რომ ვიღაცას რაღაცა დღის წესრიგი აქვს სხვანაირი, მე არ მესმის. თქვენ მაგალითად რო ნახავთ სიუჟეტს, რომელიც ეწინააღმდეგება კანონს, ძალიან გთხოვთ და მომართოთ იმ მექანიზმებს და დავიცვათ ყველამ ერთად მაუწყებელი ცუდი პრაქტიკისგან. კი ბატონო, ეს არის შემიძლია. თუ ვინმეს გავთვალისწინებთ კიდე თუ არა დავამატოთ კიდევ ერთი კითხვა. თქვენ თქვით რომ აი ეხლა წესაუბრეთ რომ მექანიზმი არსებობს საზოგადოებრივ მაუწყებელში, რომელთაც შესაძლებელი არის რომ მიუკერძებლობა შეიმარჯვოს მაუწყებელი. ერთი მხრივ, ანუ აქედან გამომდინარე ალბათ უშუალოდ თქვენს ესე თუ არა აქვს რომ შეიძლება გავლენა აისახოს იმაზე, რომ შეიძლება რომ საჩივარი შემოვიდეს რომელსაც განვიხილოთ, მაგრამ თქვენ თუ უშუალოდ იმას რომ აი ამ ხელა რაღაც რამდენი 100,000 ტექნიკაზე საუბარი, ეს გავლენა შეიძლება რომ ბორდის წევრებზეც აისახოს და ამიტომ სხვა ანუ გადაწყვეტილება მე თუ პირადად მაჩუქებდი. ვერ გავიგე კითხვა, მაგრამ მე თავიდანვე გითხარი. მე ჩემი მომისმინე, ჩემი ჯეთი არავის არ ჩუქნიან მაგიმას, ეს ჩუქნიან საზოგადოებრივ მაუწყებელს. ჩვენ აგე სამი ადამიანი ახლა აპლში წავალთ და თან ვერ წავიდეთ. თავიდანვე ჩემი გამოსვლაში განვაცხადე, რომ არა უნდა უგუნური იყო ადამიანი, რომ არ დაუშვა, რომ ვიღაცას უნდა გავლენა მოახდინოს. უგუნური უნდა იყოს. პრაქტიკა გვეუბნება ჩვენ BBC-ზე ხდებოდა გავლენა და RTL-ზე და სხვა იმაზე. მსოფლიოში ყველგან ხდება ეს რაღაცა. მე ვამბობ, რომ ამისგან ეხლა რა არის დაცვის მექანიზმი? მე გითხარით რაც არის დაცვის მექანიზმი. არის აბსოლუტურად კაფიო და ძალიან ეფექტური მექანიზმი. ეხლა თუ ვიღაცა არ მომართავს ამას, ეხლა ეს მაშინ თითოეული ბორდის წევრის ვალდებულება არის, რომ აი ამ სიგნალებს უპასუხოთ. მე ის ვიკითხავ, ჩემი კითხვა, თქვენ მიმართაც უარ გაშდება კითხვები. გადაწყვეტილებაც იქნება. რანაირად უნდა გაჩნდეს და როგორ ეხლა მე რომ მივიღებ ეხლა იმას, რა ქვია, განათებას, ამიტომ შევიცვლი პოზიციას, რომ ობიექტური უნდა იყოს მაუწყებელი, არა არ შევიცვლი, მე გეუბნები პირდაპირ. არანაირი კავშირი არ მაქვს არც ერთ პოლიტიკურ ძალასთან, არც ერთთან. საერთოდ. და არც მომავალში ჯერ არ ვაპირებ რაიმე პოლიტიკურ მოღვაწეობას. შესაბამისად, ჩემზე ვერ მოხდება და მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და მიყვარს ჩემი კოლეგები, რომ არ ვიფიქრო ცუდად და ვიფიქრო კარგად რა. რა ვთქვა, რომ გიაზე მოახდენენ გავლენას თუ არ მე ეგრე მჯერა რომ ვერ მოახდენენ. ყველა ჩვენი პოზიცია ყო. რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვიღაცა გავლენას ახდენს. ეგრე როგორ უნდა? მოდით ახლა პრესკონფერენციას არ დაემსგავსოთ. რა გადავიდეთ? შეკითხვები აქვს, თუნცეთ უფლება ყველას კაცო დასვა. კი ბატონო დასვა. არამსა. კარგით, მეორე საკითხი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი მიუსვენის კომპიუტერული ტექნიკის აღჭურვის მიზნით საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ ლიცენზიისა და კომპიუტერების შეძენა შესყიდვის განხორციელებაზე მსჯელობა და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. თუ არ ვწდები ჩვენ ბიუჯეტით გარკვეული კომპიუტერული შესყიდვაზე ქონდა ხო განსაზღვრული. წინა წელსაც იყო ეს და მე კორექტირებული ბიუჯეტით თუ შეცდომაში რა შევიდეთ რაღაც კომპიუტერი, სამონტაჟი კომპიუტერის კომპიუტერია და უბრალოდ ლეპტოპის და აი მე ვფიქრობ თემამ რომ გააკეთო განათება რას თვისობრივად რა სხვაობაა.
წელს ჩვენ რაც შევიცინეთ იყო რამდენიმე წელი სამონტაჟო კომპიუტერი, კონკრეტულად 6 ცალი, რომელიც იყო ძლიერი კომპიუტერი კონკრეტული ფუნქციებისთვის, სამონტაჟო და გრაფიკისთვის. დანარჩენი კონსოლიდირებული ტენდერით შეძენილი საოფისე კომპიუტერების რაღაცა ნაწილი, რაც შეეხება ამ კომპიუტერებს. ეს არის ტექნიკური გადაიარაღების პირობებში საუცილებელი პარამეტრებით შესაძლებელი კომპიუტერი, რომელიც განსაზღვრავს წინაპირობას იმის, რომ newsroom-ის სისტემაზე, რომელზეც საუბრობთ, ამ newsroom-ისთვის. newsroom-ის სისტემა გამართოს, იქ შეძლოს ჟურნალისტებმა მონტაჟი და ასე შემდეგ, ანუ რასაც ითვალისწინებს newsroom-ის ნაწილი არის. რატო წარმოგვიდგენთ ეს ამბავი? არა, იმ გეგმის ნაწილი არის, ოღონდ გამოყოფილი არის ცალკე რატომ მესამე სართულზე იცით რომ დასრულდა დაქსევის ტენდერი, რაც ასევე წინაპირობაა იმისთვის, რომ სისტემა დადგეს, დაკაბელებას გულისხმობთ და ეს დაკაბელება უკვე უნდა შეერთდეს კომპიუტერს და იმისთვის, რომ newsroom-ად დაიწყოს ამ ახალი სისტემისთვის მომზადება. სისტემა, რომელსაც დავნერგავთ, არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ფირმის იქნება, იმას სჭირდება სპეციალური კომპიუტერული აღჭურვილობა. აი ამ კომპიუტერებზე არის საუბარი, რაც მოიცავს სრულად newsrooms, webs, radios, regions, ინტეგრირებს და ასე შემდეგ. ანუ ამ სისტემისთვის მემზადები. აქვე მცირე კომენტარსაც მე დავამატებ, ვინაიდან ყოველ ჯერზე არის ხოლმე აბსოლუტურად ლეგიტიმურად არანაირი სხვა იმით არ ვამბობ, რომ არის თუ არა ეს დიდი გეგმის ნებისმიერი რასაც ვყიდულობთ, აი იმ დღიდან როცა ეს გეგმა დაამოსდა, ნებისმიერი თუნდაც ერთი კომპიუტერი არის ზუსტად იმ დიდი გეგმის ნაწილი, რაც წარმოადგენს. რომელი ნაწილია, რა ნაწილია, ხუთები ანუ ეს ხო ჩვენ გეგმის გარეთ იქ არის ყველაფერი ჩასმული იმ გეგმაში და ყველა შესყიდვა შედის. იყო გლობალურად ჩასმული, რომ newsroom-ი რაღაცა განათება ის, მაგრამ შიგნით ჩაშლილი ეს რას მოითხოვს. ერთ ტენდერში რა თქმა უნდა ვერ გამოცხადება და ამიტომ ეტაპობრივად შემოდის. ჩვენ მაგაზე შევთანხმდით, რომ ის იყო გეგმა გეგმის. შემდეგ უკვე დაკონკრეტდებოდა კონკრეტული ტენდერების შესაბამისად. newsroom-ის მიმართულებით, რაც უკვე გაკეთდა სამზადით, ეს არის დაქცევა, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველანაირი ქსელური ინფრასტრუქტურა მზად იქნება იანვარში, ტენდერის პირობებიდან გამომდინარე იმისთვის, რომ დადგეს უკვე newsroom სისტემა, შემდეგი ეტაპი არის უკვე კომპიუტერები. იმისთვის, რომ მზად ვიყოთ. რა რაოდენობის კომპიუტერები? 170 ცალი არის სტაციონარი კომპიუტერი, რომელიც გადანაწილდება newsroom-ში, რადიოში, web-ზე, მათთვის ვინც ჩაერთვება სისტემაში და 25 ლეპტოპი, აქედან 10 რეგიონისთვის არის და 15 თბილისში სამოძრაოდ იმისთვის, რომ გარეთ დაამონტაჟონ გადამებით. თანხა რო გაუყავი კომპიუტერების რაოდენობაზე, ცოტა ძვირიანი კომპიუტერები მომიჩვენა და ეს Windows PC-ებს webs ესე მე ვერ დავადასტურებ რომელი ფირმა იქნება, იმიტომ რომ ჩვენ კონკრეტულად პარამეტრები ჩავწერთ. ამას Windows-იც ერგება, ერთიც აქ უკვე თანხა ითამაშებს, რომელი შემოვა. პარამეტრებით იმიტომ არის ძვირი, რომ ეს არ არის სუფთა საოფისე კომპიუტერი. ამას რამდენად ვიდეო კარტა უნდა ქონდეს ძლიერი მეხსიერებს, სპეციალური პარამეტრები, რომელმაც გააძვირა. და ვინჩესტერები არა, ანუ ყველა კომპიუტერი იმ სისტემისთვის თან ცოტა დიზაინის ნაწილიც არის newsroom-ისთვის და პლუს კიდე ერთ სერვერზეა ყველა all in one-ია. იმიტომ რომ ფუნქციურად ნებისმიერ კომპიუტერთან ჩვენ სამონტაჟო სამონტაჟო კი არ არის, ანუ ჟურნალისტი შეიძლება იქვე ხმა დაადოს, გადაცოტა ძლიერი ვიდრე საოფისე კომპიუტერი და ამდენივე განსხვავება. დიდი განსხვავება არ არის ფაში, უბრალოდ კონსოლიდირებული ტენდერით რაცაც ყიდულობთ, ეხლა რაც მე მაქვს და ჩვენ გვაქვს, ხო? საოფისე იმაში უბრალოდ არაფერი კეთება არ შეიძლება. ის არის მინიმალურზე ცოტა ზევიდან, იქ არ არის თანხობრივად არანაირი შეგვიძლია ვთქვათ ითეულის თანხა, ხო და ტენდერზე იდება ეს თანხა და ღია საჯაროა ეს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდე დააკლდება ტენდერში რაღაც თანხა. ტენდერში რა თქმა უნდა მაგის იმედი გვაქვს, რომ დააკლდება, იმიტომ რომ აზრის ხედავთ, რომ არიან დაინტერესებული კომპანიები და აქ უკვე იქნება ვაჭრობა უშუალოდ ტენდერის დღეს. თვითონ კომპიუტერზე ბევრად ძლიერია საოფისე, მაგრამ ეს არ არის გრაფიკული კომპიუტერი, რომელიც ამასგან განსხვავებით კიდევ უფრო ძვირი ხეს, როცა ვყიდულობთ. საშუალო ტიპის არის იმის, რომ სერვერზე იმუშაოს. თავი ჩვენთვის არის, რომ ნებისმიერ თანამშრომელს, რომელსაც ეს კომპიუტერი ედგება და newsroom სისტემაში იქნება ჩართული, ნებისმიერი ადგილიდან შეძლოს იქვე დამონტაჟება, იქვე მასალის განმოყოლება და ამის აჭერთვა.
ხო არა გქონდა მიკითხო დამატებით. ეს მთლიანობაში რა თანხაზე არის საუბარი? ამას ეს არის დოლარებში. სადღაც ამ იმაში არ არის? ხო. სამსახურებრივი ბარათი არის, სადაც მითებული იყოს სავარაუდო. ხო, ბატონო, არის. არ გინდა ამის გაჟღერება ხო ჩვენ? ტენდერზე მალე საჯარო იქნება ისედაც მალე. 211,650 ხმათ მახმობა მიეცეს საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორს ახალი ნიუზრუმის კომპიუტერული ტექნიკის აღჭურვილის მიზნით საზოგადოებრივმა მაუწყებლებმა შეისყიდოს 170 ცალი კომპიუტერი, ეგრეთ წოდებული სამუშაო სადგური, all-in-one ეს ტერმინი არის, სავარაუდო ღირებულება $211,650 ეკვივალენტი ეროვნულ ვალუტაში ელექტრონული ტენდერის გამოცხადების დღისთვის. ამასთან დაკავშირებით გამოაცხადოს ელექტრონული ტენდერი და ტენდერში გამარჯვებულ პირთან მოქმედი კანონმდებლობის ფარგლებში გააფორმოს შესაბამისი ხელშეკრულება. ვინ არის თანახმად? შემდეგი საკითხი, მესამე საკითხი ეხებოდა ღირებულების საკითხს და იქ როგორ გავაკეთოთ ახლა ამ აქ ციფრები გვაინტერესებს ახლა ჩვენ კამერის წინ ვერ ვიყავით. თავარი თემა ეგა. იმიტომ რომ მაშინ კი ბატონო, გამოაცხადეთ შესვენება, გთხოვთ რომ ყველა რატო კი გამოთ. კი ბატონო, მოდით მესამე საკითხი ეხება ესე იგი ევროპის ჩემპიონატის საკითხს. ეხლა ჩვენ ეხლა ვერ გავაჟღერებთ იმ თანხას, ხო? იმიტომ რომ მე გავაჟღერებთ ამ თანხას, როცა ჩატარდება ეს ყველაფერი, ეხლა ამას ვერ ვიზავთ გამომდინარე ტენდერიდან, მაგრამ კენჭი უნდა უყაროთ რა. შესაბამისად რაღაცნაირად კი რა, აქ ორი ცალი მაქვს, ირინა. ერთი ჩემპიონატ ლიგას ეხებოდა და მაგი ხო არ გჭირდება. შეიძლება ნაკრებად გამოვა. აღარ გჭირდება, კი ბატონო, ამიტომ ეს ჩემპიონატ ლიგა აღარ გჭირდება. შესაბამისად მინდა არა, აი აგერ არის მეორე კატეგორია. ესე იგი, საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ ფეხბურთის 2020 წლის ევროპის ჩემპიონატის და ამ ტურნირის შესარჩევი ეტაპის, მათ შორის საქართველოს ნაკრების შესარჩევი თამაშები 2018-2022 წლების საფეხბურთო მატჩის ტრანსლაციის ექსკლუზიური უფლების ლიცენზიის შეძენაზე თანხმობის მიცემის შესახებ. ვინ არის თანახმა? მიეცეს თანხმობა საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალურ დირექტორს, რათა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა შეიძინოს ფეხბურთის 2020 წლის ევროპის ჩემპიონატის და ამ ტურნირის შესარჩევი ეტაპის, მათ შორის საქართველოს ნაკრების შესარჩევი თამაშების 2018-2022 წლების საფეხბურთო მატჩების ტრანსლაციის ექსკლუზიური უფლება ლიცენზია. ხოთ აწევთ ხელი. ვინ არის მოწინააღმდეგე? გააზრებული და გააწევილი. აგით მაშინ დღევანდელი სხდომა დავამთავროთ და